Ამ ნაწილში ჩვენ ისტუმრები არიან ვახტან კალოიანი, ანესთეზიოლოგიისა და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელი, ევროპული საქართველოს წევრი, ასევე დევიტ აბიძე, ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში, რესპუბლიკური საავადმყოფოს კლინიკური მენეჯერი. თუმცა სანამ მათთან საუბარს დავიწყებდეთ, ცოტა ხნით ჩავთავთ არსენ გვენეტაძეს, ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკის დირექტორს, პროფესორს. Მე მინდა ვთქვა, რომ ყველა ჩემი სტუმარი უკვე თქვი არის ვაქცინირებული უკვე კოვიდზე და ბატონი არსენიც არის ვაქცინირებული, მან გაიკეთა AstraZeneca-ს 10. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ბატონო არსენ. თქვენ აღმოჩნდით იმ მედიკოსებს შორის, იმ 4000 მედიკოს შორის, 4000-ზე ცოტა მეტი, ვინც ამ აჟიოტაჟის და უნდობლობის მიუხედავად მაინც გაიკეთა AstraZeneca-ს ვაქცინა. რატომ გადაწყვიტეთ ეს გითხარით, თუ შეიძლება? Sağolun nerebi sen, Kalbatoronino, dedim adlıba, bu sözü satmış. Tavşiket, ötürüm, bir belli ve dres, Hütmet Mart'ı kavi keteme, bir kadar o temiz akı, bu kadar tanili var da sva. Zalyan Mart'ı bir koçemi kadar spatele ba, rom vakcinasiya, rom nişnolovani tema, es çem tuiz, arz armu adres ki tuiz nişans, vakcina romeliz. Da da sturebulia, maşeyle bakkondes, verditi, artule ba da sva, kvelac amal saks, magram, მე ჩავთვალე, რომ ეს იყო სწორი გზა, მათ შორის გულწრფელად გეტყვით, ყველა მიცის, რომ მე მგონი უმეტესობა მიცის, რომ რასაც ვამბობ, ამას ფიქრობ, რასაც ფიქრობ, უბრალოდ იმას ვამბობ. Ეს მოქალაქეობრივი ნაწილიც არის ჩემი ცხოვრებისა, იმიტომ რომ მე კიბოს შემდეგ პრაქტიკულად შიში დავძლიე და დაუმეგობრდი და საერთოდ შემიძლია ვთქვა, რომ არ მეშინია მათ შორის არც სიკვდილის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე ჩემს გამო სხდების რისკებზეც არ ვიფიქრო. თუმცა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საკუთარი თავისზე ფიქრის გამო, ჩემი აცრის შემდეგ ჩემი კლინიკის თანამშრომლები რიგის და მიხედვით, მათ შორის დღესაც ქირურგიაში ვსაუბრობდით, რამოდენიმე უკვე თავთავის რიგის მიხედვით იწრება, მათ შორის ისეთებიც და იმ რთული გართულების შემდეგ, რასაც ლეტალური გამოსავალი მოყვა, ანუ გარდაიცვალა ეს ახალგაზრდა გოგონა, ერთ-ერთმა ჩემმა თანამშრომელმა, რომელიც ასევე ალერგიულია, მიუხედავად ამისა, ჩაიტარა შესაბამისი გამოკვლევები წინასწარ და წარმატებით ყოველგვარი გართულების გარეშე აიცრა. ბატონო არსენ, ანუ ალერგიულობა არ ნიშნავს იმას, რომ უარი უნდა ვთქვათ ვაქცინაციაზე. მე ამაზე მინდა დღევანდელ გადაცემაში ჩემს სტუმრებს ვესაუბრო, იმიტომ რომ რაღაც გამოსავალი არის მოსაძებნი, გაჩნდა შიში და უკვე ობიექტური შიშიც გაჩნდა. ბევრი ადამიანი, ვინც ზოგადად ელოდებოდა ვაქცინას და არ არის ანტივაქსერი, მათაც კი გაუჩნდათ შიში. ზოგს AstraZeneca-ს ვაქცინის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე უსაფრთხოდ არის აღიარებული ბევრი პრობლემის შემდეგ, ზოგს სისტემის მიმართ, ჩვენი სისტემის მიმართ, რომელიც შეიძლება ვერ დაგეხმაროს კრიტიკულ მომენტში, აი ასეთი განცდა გაჩნდა. გვითხარით, თუ შეიძლება თქვენ, აი მათთვის, ვინც მაგალითად ალერგიულია, რა უნდა გააკეთონ, აი თქვენმა ალერგიულმა თანამშრომლებმა, როგორ გაიკეთეს ვაქცინა, როგორ მოემზადნენ ისინი? Getapa, თქვენ როგორც დაასახელეთ, თქვენ ყავთ შემდეგი ერთ-ერთი სპეციალისტი ამ დარგისა, ის უფრო დეტალებს გეტყვით, მე გეტყვით როგორც მოქალაქე და როგორც ექიმი. ჩვენმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა, რომელიც ალერგიულია, წინასწარ გაირა ალერგიული, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით ალერგოლოგის, მაგალი რანგის ალერგოლოგის კონსულტაცია და მან უთხრა, რომ წინა სამი დღით განმავლობაში შეწყვიტა, თქვათ, ის რასაც სვამდა ანტიჰისტამინებს, მაგრამ ახლა ეს არ არის რეკომენდაცია, მე არა ვარ ამ დარგის ექსპერტი, მე გეტყვით, რომ შეუძლებელი არაფერია, რისკი ყველაფერს აქვს, რა თქმა უნდა, თითოეული ადამიანის ემოციური ინტელექტი და მათ შორის დამოკიდებულება აცრის თუ სხვა საგნების მიმართ სხვადასხვა, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ის, რაც საყოველთაოდ მიღებულია მთელ მსოფლიოში, კითხვის ნიშანი ყველაფერზე არსებობს, რამ გააჩნია ჩვენს დამოკიდებულებას გარკვეული მოვლენის მიმართ. Მაგრამ ვაქცინაცია წარმატებული საზოგადოების განათლებული ადამიანებისათვის უმეტესწილად ჩემი გაგებით არ წვამს კითხვის ნიშნებს. ამდენად, მათ შორის AstraZeneca-ს ხოთა შორის დაახლოებით 15 წუთის უკან მონპელიედან და ამერიკა პიერ ლინდენმა, რომელმაც 80 წლის ხდება და ფრანგია და მკითხა, რაღაც აცრებზე საუბრობდით და მკითხა, ასევე ჩემი მეგობარი დოქტორი ჯასიმის ოჯახი და ნაწილი დუბაიში აიცრა
AstraZeneca-ი ნაწილი აიცრა მიმითი რა ქვია Pfizer-ის ვაქცინით, ასე რომ მე არ მგონია რომ ის რაც მიღებულია მას მე უნდობლობით უნდა ვეკიდებოდ. ეს მე როგორც აქ ადამიანი და ექიმი. თუმცა უნდობლობა გააჩნდა საქართველოში, ისეც არ იყო დიდი ნაწილი მომხრე ვაქცინაციის, მაგრამ უფრო გაიზარდა ამ ადამიანების რაოდენობა. არ ვიცი NDI-ის ბოლო კვლევა გადავლეთ თუ არა, თვალი მხოლოდ, ესე იგი 53% ამბობს რომ არ გაიკეთებს ვაქცინას, 35% ამბობს რომ აიცრებოდა და 12%-მა არ იცის. პრინციპში 35%-ის სამყოფი ვაქცინა რო შემოგვიტანონ, იქნებ ესეც კარგი ყოფილიყო და ეს 35% მაინც ავიცრებოდით, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, სანამ უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ ამიტომ გითხარით, როგორ უნდა უშველოთ ამ უნდობლობას, სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს უნდობლობა, რომელიც ამ ტრაგიკულმა ფაქტმა კიდევ უფრო დაამძიმა, რაღაცნაირად გაქარწყლდეს და ეს პროცესი, რაც ერთადერთი გადარჩენა ამ ეტაპზე, წარმატებით წავიდეს. ხალბატონინო, აუცილებლად მინდა რამოდენიმე წამით თქვა, ძალიან ესეთი სულიერი და ადამიანური ბადლიერება თქვენი ერთი წლის წინანდელი ეთერის გამო პირველი ლოკდაუნის დროს, რომლის შემდეგაც მე პარიზიდან დამიკავშირდა ახალგაზრდა მაგისტრანტი, რომელიც გახდა, რომელსაც გავხდი მენტორი მისი თხოვნით და სხვათაშორის 7 წუთი რო აკდა ჩვენ ჩართვას, დღეს ეხლა მომწერა კიდე რამოდენიმე დღე აქონია და ისთვლის რომ იმ თქვენი ეთერის შემდეგ ჩვენმა კომუნიკაციამ მისა საშუალება და სულ ახსენებს ამ კავკასიის ეთერს, რითაც მადლობას გეუბნებით. ეს ადამიანური ფაქტორია. არაფერს, ძალიან სასიამოვნოა. ხო, აი იცით, ძალიან კარგი დამთხევა იყო, იმიტომ რომ ეხლა მომწერა და მე ვთქვი ეთერის შემდეგ დაგაკავშირდებით დოქტორანტურის რაღაცა და თulis რომ მაშინ რომ წარმოესმინე ეს ეთერი, ის იყო მარტო იქ და ძალიან ძიმე ლოკდაუნში, საფრანგეთში ძიმე პერიოდი იყო, გახსოვთ ისევე როგორც ჩვენთან და თulis რომ ეს თქვენი ეთერის დახმარება, რითაც მადლობა თავის დროზე მე. ძალიან მიხარია. მეტრეველი. კი ბატონო. ეხლა იმ კითხვაზე, რომელსაც სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს. იცით, მე სახელმწიფო მოხელე არა ვარ და იცით, ესეთი ბრძნული აზრების გამოთვლისგან თავს შევიკავ. მე გეტყვით, თითოეულმა მოქალაქემ, თავისუფალ მოქალაქეს უწოდებთ ჩემ თავს. მისი სწორი გადაწყვეტილება მასზევე პასუხისმგებლობით თუ უნდა მიიღოს და რისკი სიკვდილის მეტი აქვს, გართულების მეტი აქვს თუ აცრის შემდეგ მეტი აქვს. ერთ პატარა რაღაცას გეტყვით და ამით დავამთავრებ. ჩემს პაციენტებს ვეუბნები, როდესაც ამბობენ, რომ ანესთეზიის შიში აქვთ, აი ოპერაციის წინ, დაძინების გვეშინია, თორე ოპერაციის არაო. საფრანგეთში ერთ-ერთმა ცნობილმა პროფესორმა ასე მითხრა სტრასბურგში ყოფნისას და ძალიან მომეწონა, რას ვეუბნებიო მე პაციენტებს. აღმოჩნდა, რომ სტატისტიკურად რისკი იმისა, რომ ჯანმრთელი ქალი თუ კაცი ანესთეზიით ლეტალურ შედეგამდე მივიდეს, იმაზე ნაკლებია გაცილებით, ვიდრე მე არსენ გვენეტაძე ყოველდღე სახლიდან რო გავდივარ და რაღაც შემთხვევის გამო, უბედური შემთხვევის გამო ვეღარ დავბრუნდე. აქედან გამომდინარე, როდესაც რისკებს აჯამებს გონება დიდრიცხვთა კანონს რო ეძახდა კარნეგი თავის დროზე, ანუ სტატისტიკას, რამდენი კაცი გარდაიცვალა ვაქცინაციით. Ну, ჩვენ ქვეყანაში ერთი, დანარჩენ ქვეყნებში არ ვიცი ზუსტად რამდენი, მაგრამ არც ისე ბევრი. რამდენისთვის ეს შეიძლება იყოს წარმატების გზა? აი ესე უყურებ მე ცხოვრებას და თითეული მოქალაქე, რა თქმა უნდა, მესმის რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი, ვინც არის პოზიტიურად განწყობილი ცხოვრებისა და მათ შორის ვაქცინაციაზე, თავისი არგუმენტებით თუ ხშირად გაუზიარებენ წრფელ აზრს და საკუთარი ვაქცინაციის შემდეგ ეთქვიან გულითაც, მე გავიკეთე. თქვენი ნება, თქვენ რას აირჩევთ? ფიქრობ, ეს ერთ-ერთი გზა იქნება გულწრფელობის და წარმატებისთვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო არსენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ. არსენ გვენეტაძე იყო ჩვენი სტუმარი, პროფესორი არსენ გვენეტაძე, ბრუნდებით სტუდიაში, სადაც